ბატონობა და ქალბატონებოთ 5 მესალმოთ საფრანგეთის რესპუბლიკის პრეზიდენტი ბატონი ფრანსუა ოლანდი და საქართველოს პრემიერ-მინისტრი ბატონი ირაკლი ღარიბაშვილი. Bătăno președinte, bătăno premier-ministru, ce zâlia mohaule bivătrom, ce moguertit, ce ani business forumis, tiute olimonatii li săhelit, mi-da maldo bagada ki xadut, morzane bisatuis. Es forumul cu ramodin me saatia mi-am dinare obs, canxilul ikna ramodin mi-am nishlovani sakit xit, armodgeni ikna sakartolo sa investitio, mohiblele lobis, mi-martule biscuadas cu sakit xebi. Მოხსენებლები იყვნენ სხვადასხვა სექტორის მინისტრები, ჰიდროელექტროსადგურებზე იყო საუბარი, იყო საუბარი თავისუფალ ინდუსტრიულ ზონებზე, რაც თავარია ძალიან ბევრი წარმომადგენელი იყო ბიზნესიდან, ჩვენი მიზანი იყო თავიდანვე რომ მთავრობას ნაკლები ელაპარაკა და ბევრი ელაპარაკა ბიზნეს. შესაბამისად ფიქრობთ რომ ეს ბიზნეს ფორუმი შედგა, ამის შემდგომ უკვე გვექნება კონკრეტულ შეთანხმებებზე ხელმოწერები და უკვე იქნება არაოფიციალური ნაწილი, სადაც მიმედოვნებთ რომ უფრო მეტი კონტაქტები დაიგეგმება. Ეხლა კი მინდა გთხოვოთ ბატონო ირაკლი, ჩვენს მიესალმოთ ჩვენს ბიზნეს ფორუმის მონაწილეებს. გთხოვთ. Მოგესალმებით. Bătrânul președinte, Patrice Mostumrebo, Calvatonul meu, Patonebo. Ce puteți n-am duat, u agresat să simt mult rest cu ei, Hilva, Sagartul Ozida Kalakshi, eu ar moharul irom, cu ei vizit dispargrepsi, a se vi marteba, Sagartul Oz a pragetis economicul porumi. Rați, cu ei cu ecnebis, businessi s-au urmat gândit ușor, pirda pirita, sacmiani contacte bis, dam care bis, ძალიან კარგი საშუალება. Ნება მომეწით მადლობა გადაუხადო ეკონომიკურ ფორუმის ორგანიზატორებს. ჩვენს ქვეყნებს შორის მეგობრობა, მინდა გითხრათ, რომ ხანგრძლივ ისტორიას ითვლის. 2012 წელს საქართველოს საფრანგეთს შორის დიპლომატიური ურთიერთობების დამყარების 20 წლისთავი ვიზეიმით. Აღსანიშნავია, რომ ქართველ და ფრანგ ხალხთა შორის არსებობს ისტორიული კავშირებიც. Ჩემთვის პირადად საფრანგეთი ყოველთვის იყო დემოკრატიული ღირებულებების და მაღალი კულტურის არაჩვეულებრივი მაგალითი. Და ჩემი სორბონის უნივერსიტეტში სწავლისას საფრანგეთში გატარებულმა პერიოდმა ძალიან დიდი გავლენა იქონია ჩემს დამოკიდებულებაზე დემოკრატიული განვითარების და ევროპული იდეალებისადმი. Ზოგადად ჩემს განვითარებაზე, ჩემს ჩამოყალიბებაზე. Და მე ძალიან მადლიერი ვარ ამისთვის. უაღრესად მოხარული ვარ, რომ ბოლო წლების განმავლობაში ჩვენს ქვეყნებს შორის ბრწყინვალე პოლიტიკური, ეკონომიკური და კულტურული ურთიერთობები ჩამოყალიბდა. საფრანგეთის სახით ჩვენს ქვეყანას ჰყავს მეგობარი ქვეყანა, რომელთანაც ჩვენ გვაკავშირებს დემოკრატიის და თავისუფლების საერთო ღირებულებები. Მინდა ასევე მოგახსენოთ, რომ ჩვენ საფრანგეთს განვიხილავთ როგორც ჩვენს პარტნიორ ქვეყანას და უაღრესად ვაფასებთ საფრანგეთის პოზიციას საქართველოს ევროპულ და ევროატლანტიკურ მისწრაფებების, ასევე სუვერენიტეტის და ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერის თვალსაზრისით. ჩვენი ქვეყნები საკმაოდ აქტიურად თანამშრომლობენ როგორც ორმხრივ, ისე მრავალმხრივ ფორმატში. Ამასთან, ჩვენი მთავრობა განსაკუთრებით არის დაინტერესებული საფრანგეთის რესპუბლიკასთან პოლიტიკური, ეკონომიკური
და კულტურული თანამშრომლობის გაღრმავებით. Ჩვენ დღეს აქ შევიკრიბეთ ბიზნესზე და ეკონომიკურ თანამშრომლობაზე სასაუბროთ. Ჩვენი ქვეყნის ძალიან მნიშვნელოვანი ის, რომ ისეთი მოწინავე ქვეყანა, როგორც არის საფრანგეთის რესპუბლიკა, ჩვენი კარგი სავაჭრო პარტნიორიც არის. Მაგრამ როგორც ამჟამინდელი სტატისტიკა ასახავს, სავაჭრო პოტენციალი სრულად არ არის გამოყენებული. Და მიმაჩნია, რომ მომავალში კიდევ მრავალ ასათვისებელ მიმართულებებს თუ შესაძლებლობებს წარმოაჩენს. საფრანგეთი და ფრანგული ბიზნესი გამოირჩევა თავის ინოვაციებით და თანამედროვე ტექნოლოგიების ეფექტური გამოყენებით. Და ეს არის ის, რაც საქართველოს შეიძლება ახლა. Ასე ცოდნის და გამოცდილების შემოტანა ჩვენს ბაზარზე, ბიზნესში და შესაბამისად ჩვენ ძალიან ბევრი შეგვიძლია ვისწავლოთ თქვენგან. Ჩვენ ასევე გვჯერა, რომ არსებობს საქართველოდან საფრანგეთში ექსპორტის ზრდის პოტენციალი. Ჩვენი ქვეყნების ეკონომიკური თანამშრომლობის გაღრმავების პერსპექტივა კიდევ უფრო იზრდება და ახალ ფართო შესაძლებლობებს წარმოაჩენს ევროკავშირ საქართველოს ასოცირების შეთანხმების და მისი ნაწილის ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების ივნისში ხელმოწერით. Მე მჯერა, რომ ის ახალი შესაძლებლობები, რომელიც ამ შეთანხმების პარაგრაფში წარმოიშობა, ხელს შეუწყობს ნამდვილად საქართველოს საფრანგეთის სავაჭრო და საინვესტიციო ურთიერთობების გაღრმავებას. Გარდა იმისა, რომ ჩვენს ქვეყანას აქვს ხელსაყრელი გარემო და უდავო უპირატესობები ბიზნეს საქმიანობისთვის, მას აქვს აგრეთვე განსაკუთრებული ადგილმდებარეობაც. Მიხედვით იმისა, რომ ჩვენი ქვეყანა არის პატარა ქვეყანა და მისი ბაზარი შეიძლება ერთ შეხედვით არ იყოს აღქმული მომგებიანად. ჩვენ დავინახავთ სულ სხვა სურათს, თუ შევხედავთ საქართველოს როგორც რეგიონალურ ცენტრს. და სწორედ ამ ჭრილში არის ნათელი, რომ საქართველო წარმოადგენს არა მხოლოდ სამხრეთ კავკასიის ცენტრს, არამედ ცენტრალური აზიის და ევროკავშირის დასავლეთის და აღმოსავლეთის ერთგვარ დამაკავშირებელს. მე ვახსენე ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო შეთანხმება, რომელიც ძალაში შევა ძალიან მალე და ეს საქართველოში ყოფ ინვესტორებს შეუწყობს ხელს, რომ შევთავაზოთ შესანიშნავ ბიზნეს გარემო, ადგილმდებარეობა და წვდომა უკვე 900 მილიონიან ბაზარზე. ამის გარანტია პრეფერენციების ერთგვარი გენერალიზებული სისტემა. 8 ქვეყანასთან უკვე, ასევე ამერიკის შეერთებულ შტატებთან და DCFTA ევროკავშირის ქვეყნებთან. ასევე თავისუფალი სავაჭრო რეჟიმი თურქეთთან და DCFTA-ს ქვეყნებთან. რა ჯამში მოიცავს 900 მილიონიან ბაზარს, კიდევ ვიმეორებ. ასევე მინდა აღნიშნო ბატონ პრეზიდენტ, რომ საქართველოს აქვს შესანიშნავი ურთიერთობა ჩვენს ორ წარმატებულ მეზობელთან, თურქეთთან და აზერბაიჯანთან, რომელთანაც ერთად ჩვენ ვახორციელებთ მსხვილ და სტრატეგიულად მნიშვნელოვან ენერგო და სატრანსპორტო პროექტებს, როგორებიც არის ბაქო-თბილისი-ყარსის სარკინიგზო მაგისტრალის პროექტი და სამხრეთის ბუნებრივი აირის დერეფნის შაჰდენიზის გასადენის პროექტები. მოგესალმებით, რომ ეს პროექტები უაღრესად მნიშვნელოვანია რეგიონის ენერგო უსაფრთხოებისა და რეგიონში სატრანზიტო დერეფნის კონკურენტუნარიანობისთვის. ჩვენ ველით, რომ საქართველოში ტრანსპორტის და ლოგისტიკის მიმართულებით მოთხოვნა კიდევ უფრო გაიზრდება. სწორედ ამიტომ ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ შავ ზღვაზე ავაშენოთ ღრმა წყლის პორტი, რომელიც შეძლებს უკეთ მოემსახუროს საქართველოში სწრაფად მზარდ ბიზნესებს. როგორც გადამზიდავი და სასაწყობი მეურნეობის სექტორში, ისე ნებისმიერ სახის წარმოება გადამუშავების მიმართულებით. და ამ ყველაფრის შედეგად საქართველოში არსებულ კომპანიებს გარდა სხვადასხვა ბაზრებზე მარტივი წვდომისა უკვე აქვთ და მომავალშიც ექნებათ საშუალება ისარგებლონ სამი მეტად მნიშვნელოვანი ფაქტორით, რომლითაც ხასიათდება ჩვენი სატრანზიტო დერეფანი. ეს არის დაბალი ფასი
გადაზიდვებისთვის. Ეს არის გადაზიდვის უფრო სწრაფი ვადები და უსაფრთხოება. Და ბოლოს, სულ შევაჯამოთ ჩვენი ქვეყნის უპირატესობები. Ჩვენ ინვესტორებს და ბიზნესს ვთავაზობთ პირველში სტაბილურ მაკროეკონომიკურ გარემოს. Მყარი, სუვერენული ბალანსით და ძლიერი კონსერვატორი საბანკო სექტორით. Ასევე ლიბერალურ საგადასახადო სისტემას. Დაბალი გადასახადების 6 ფიქსირებული ტიპით. Განვითარებულ და მუდმივად მზარდ სატრანსპორტო ინფრასტრუქტურას ვაჭრობის, ლოგისტიკის და წარმოებისთვის. Რაც მოიცავს მულტიმოდალურ სახმელეთო საზღვაო და საჰაერო კომუნიკაციებს. Stabilurada concurentului tarifebit muzodebul energoresurseps. Qualificiuda concurentuat gampasebul samushao zavas. Da sori dam gzavnilebis gazierbam sunda dges tkuentvis. Zurpasa stumrebo. Imets vitome prob dgevandeli forumi moktsem sashualebas upro gma da amautoro informatsia miigot sakartveloshi biznesis tsarmoebis shesakhe. Kidev ertkhel Patronu prezidento, saprangtis delegatsiis patiutsie mouszeurebo, zurpaso stumrebo, keteli iqos tkueni chamomzaneba sakartveloshi, nemalobas mogaxsenebt kuratgebistvis da gitsurebt rom sainteresot samartul iqos tkueni mushaoba am biznesis pragebshi. Didi maloba. Батону премьер-министру. Калбатона бода батону министребо, батону депутатебо, калбатоне бода батонебо, батону сацармо самхонелебо. Мемсурс давасруло ჩემი ხანგრძლივი მოგზაურობა სამხრეთ კავკასიაში, სწორედ საქართველოში. Rata kide vertkhel avghnishno da davadasturo tkveni kveqnisadmi gamokhato saprangetis mkhardachera aseve mkhari dauchirot tkens ganvitarebas tkens territorialur mtlianobas mis moçodebas igos evropis evropuli ojakhis tsevri aseve me movisurve tkentan sakartveloshi chamosas soret sazarmos khemzghonelebtan ertat rata kargad mechvenebina is ndoba romlebits chven gagvachnia soret tkveni kveqnis ganvitarebasan dakavshirebit mi aseve მადლობა გადაუხადო საფრანგეთ საქართველოს მრეწველობისა და ვაჭრობის პალატას ასევე საერთო მედევს რომელიც წარმოადგენს საფრანგეთის საწარმოთა გაერთიანებას სწორედ ამ შეხვედრის ორგანიზებისათვის მე ხანგრძლივი შეხვედრა მქონდა ფრანგულად და მისთვის მადლობას მოგახსენებ ბატონ პრემიერ-მინისტრთან მე და სწორედაც ჩემს ვიზიტ საქართველოში ამ ეკონომიკური ფორუმით ვიწყებ რათა კიდევ ერთხელ მხარი დაუჭერდა მოვითხოვო თუ რაც გვაქვს ერთობლივად გასაკეთებელი რა თქმა უნდა პოლიტიკური კონტექსტის გარდა ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი რომელიც ჩვენი მხრიდან დიდ პასუხისგებლობას მოითხოვს ასევე მნიშვნელოვანია რომ გამოხატოთ ჩვენი სოლიდარობა ჩვენი პრიორიტეტი რა თქმა უნდა არის ხელი შეუწყოთ საქართველოს განვითარებას და სტიმული მივცეთ სადაც ჩვენი ორმხრივი ეკონომიკური ურთიერთობის განვითარებას რა თქმა უნდა საფრანგეთსა და საქართველოს მდგომარეობიდან გამომდინარე შეიძლება ითქვას რომ ერთ დიაპაზონზე არ ვართ მაგრამ ჩვენ ერთი და იგივე მოთხოვნილებები გაგვაჩნია გავიზიაროთ ტექნოლოგიები ცოდნა და რომ უფრო მეტი სავაჭრო ურთიერთობები გქონდეს ჩვენ ქვეყნებს და რა უკვე შეიძლება ითქვას რომ უკვე მრავალი წელია საერთოდ ბოლო ორი წელი განსაკუთრებით საქართველოს ახალი აღმასვლა დაიწყო მშენებლობები იზრდება ასევე პროექტების რაოდენობა იზრდება ინფრასტრუქტურების რაოდენობაც იზრდება და ხდება მათი განახლება საკმაოდ ესე ვთქვათ სერიოზული განახლება რა თქმა უნდა და შეიძლება ითქვას რომ ასევე გაცვლები ეკონომიკური სავაჭრო გაცვლებით პროგრესის გზით მიდის საფრანგეთის ექსპორტმა შეადგინა მთელ სოფლიოში როგორც ასევე საქართველოში
დიდი ხნის მანძილზე შეიძლება ითქვას, რომ ჩვენი მიმდინარე საბალანსო ანგარიშზე რაღაც ნამეცაც კი მივახციეთ, გადაჭარბებით დასახულ ციფრსაც კი გადავაჭარბეთ. Შეიძლება ითქვას, რომ 56%-ით გაიზარდა ჩვენი სავაჭრო ურთიერთობები 2012 წლისგან განსხვავებით და ქართული ექსპორტის იმპორტის რაოდენობაც ასევე გაიზარდა, რაც მოწმობს იმას, რომ ურთიერთდინამიკა საკმაოდ მაღალია. Ჩვენ არ ვართ ისეთ ურთიერთობის ეტაპზე, სადაც ჩვენ ფრანგები ჩამოვდივართ, გთავაზობთ ტექნოლოგიას თუ პროდუქციას და რომ სანაცვლოდ არაფერს არ ვიღებთ და არანაირი სარგებელი არ გვაქვს, სულაც არ არის სიტუაცია. Da, როდესაც მე მოწმევხდები და უყურებ სწორედ აი ამ ციფრებს, აი ამ პროგრესს, ჩვენ უფრო და უფრო წმუნდებით, რომ უფრო მეტი გასაკეთებელი გვაქვს ერთად. საქართველოს უამრავი სარგებელი გააჩნია და მაგალითად ინვესტორებთან დაკავშირებით. Პირველი არის სწორედ ეს სტაბილური და გარანტირებული ჩარჩო საკანონმდებლო თუ ფისკალური თვალსაზრისით, რასაც ყველგან მოითხოვენ, არა მარტო საქართველოში, სადაც ინვესტორები ყველგან მოითხოვენ და სწორედ მთავარი მოთხოვნა ეს არის საწარმოების, რომ პროგნოზირებადი იყოს ქვეყნის საკანონმდებლო და ფისკალური მდგომარეობა. ეს არის პირველი პრიორიტეტი, ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტი, რომლის რაც საქართველოს გააჩნია ამ თვალსაზრისით. Მეორე მისი გეოგრაფიული მდგომარეობა. Როგორც ბატონმა პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, ეს არის შესაძლებლობა რაღაც ზედი სატრანზიტო ტრანზიტის ადგილი იყოს, ტრანსფორმაციების ცვლილებების ადგილი იყოს და ასევე ეს შეიძლება ასევე თქვენი ქვეყანა არის დამაკავშირებელი ისეთი ქვეყნების, როგორც არის თურქეთის, აზერბაიჯანის და ევროპის სხვადასხვა ქვეყნების და ეს გარდა ამისა ყველა პირობა არსებობს იმისათვის, რომ ყველა ბაზარი ხელმისაწვდომი იყოს. აქედან გამომდინარე შესაძლებელი არის არამხოლოდ საქართველოს თავის ასე თქვა დააკმაყოფილებს არამარტო საკუთარი მოთხოვნები, ასევე სხვა ქვეყნის მოთხოვნილებებით, რომ ხელმისაწვდომობა ჰქონდეთ ბაზარზე საერთოდ რეგიონში. Da, bolos, mesame, s-a spus, prioritatea cozerii de țaris, s-a cartolos, s-a spus, etili nebam, taurobisa, muachtinos, s-a cartolos economic, s-a modernizeba, gata, aros reforme, da, argat, armat, armat, da, srulos, samuts, hebuli, reforme. Rad Kmauda, a supro da upro, met prangi, met armoi, met da interese bas gamuitos, esicleba, energii speroși, transporti speroși, coebi speroși, da turismi speroși. Da interesi, am speroși, sat armoi bism hridan, auțileba de kneba, da storet, is hașekule, bibrun, sat movat, da movat, aret, hașekule, des aia motha prioritate ce eheba. Pirveli, hașekule, eheba, sa prangeti zganuitare bisagentos, da დაფუძნება საქართველოში, რათა განვითარდეს ურბანული საბაგირო ტრანსპორტი და საგზაო საქალაქთაშორისო გზების განახლება მოხდეს და რა თქმა უნდა ჩვენთვის მნიშვნელოვანია ასევე ჩვენი წვლილი შევიტანოთ განვითარების საქმეში. Მოკლედ ეს არის ჩვენი სააგენტო და ასევე მეორე სააგენტოს ეს მსურს ვისაუბრო, რომელიც უფრო შედარებით მცირე საწარმოებს ეყრდნობა და უმეტესად კერძო სექტორს რის განვითარების სფეროში მუშაობს. ეს არის პროპარკო, რომელიც უკვე მონაწილეობდა ჯანდაცვის სფეროს დაფინანსებაში და ახლახანს უკვე მალე მონაწილეობას დაიწყებს აჭარაში ჰიდროელექტრო პროექტის მომზადებაში. Da, bolos. Არსებობს, რა თქმა უნდა, დახმარებისა და თანამშრომლობის სხვა პროექტები, განსაკუთრებით ზამთრის სპორტის სახეობებში. Მე ვიცი, რომ აქ სხვა საწარმოები იმყოფება, რომლებიც ამ თვალსაზრისით მუშაობენ და მათ შეუძლიათ გაუზიარონ თავიანთი გამოცდილება საქართველოს შესაბამის საწარმოებს. Მაგალითად, ბაკურიანში, სწორედ მაგალითად პატარა მცირე კავკასიის, კერძოდ მცირე კავკასიის ფერდობებზე შესაძლებელი არის თქვა სპორტის სახეობების სფეროს განვითარება და შესაბამისი აღჭურვილების დანადგარებით მოწყობა. Სწორედ აი ეს არის რისი გაკეთება შეუძლია საფრანგეთს, რაც უნდა გააკეთოს საფრანგეთმა. Რა თქმა უნდა, მე ამ სფეროებზე ვისაუბრე, მაგრამ არის ბევრი მრავალი სფეროებიც,
dar atunci când apelul și nicioloani are sistem, muhtes azrta gatula, azriz gaziareba, rom şemdgomşii, şemdgom săprangeti stavrobam, da săcatul stavrobam, pinasuri mecanisme bismeu şi obit, chiari da uci rostosore da, aia mide bism, garmitare bas da, garmaiu bas, da da pinase bas rat kmaunda, rom rom obxelişe utcotimas, risi inițiatore bici tavad iknebita, da bolos asevem surs visa ubro sa asociației sa xoşecule bici sa xeba, rat kmaunda mazxoela elis, acu că imed ziagarari saubari, acu că cion oficialul ad moat ertxelsa sa asociației xoşecule bas Europa sa da sacartolos şoris, es asociației xoşecule bas rulia, rat kmaunda igi xeba politicul națiuns, romelit sa gulis xmost cu at aiam si politicul principe bici dacă s-a Roma, s-a cartul iziareps, Europa lucrează bulebeps. Dar atunci când meurem tavari națiile, saris comerțiuli, tu cât națiile, romelii situații cineps tavi supal, gătulas, da vajrobas, da es, dar atunci când am xeșeculebas, xeli moet ereba, ivnisci. Are Uguianes, Ivnisci, Vinaida, asociere bisclașecule, Europa, Sac Arma, Epsia, Zlebloba, Misev, Upro Mart, Ivad, Chamo, Vineta, Gana, Horcielon, Tavien, Cakmien, Basa, Cartoloși, Dameores, Hrisa, Cartoloși, Zlebloba, Miecema, Helmisac, Domigahtes, Matus, Didi, Europuli, Bazari, Asuros, Tuaș, Metad, Mnișolovani. Sakmia, da, Didi, Hurat, Rebani, Ceba. Dar at Kmaunda, Haris Razgulitos, Europis, Srul, Chartuas, Damunac, Ileobas, Sakartolos, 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 da, amitom arari să saci eu, daci care, amitom ramas șeizleba, da gartulos, sunt gomareuba. Cert, cu atât mizașeț oniliari, s-a numit perspective, zevi sau vreodată, cert mizașeț oniliari, s-a asociat bisheșecule, bise, charciueb și arsebuli pierbe, bise, dați sua șestruleba. Da, și am gopșim na haftu, risi ca că teba șeguzli e ertoblivat. Europistuis, esic nebam nișnolovani coziri, rom și s-a zlebloba mie cema. Mas armutgenili cu sacartoloși. Meu că visau bre mize zebze. Romelici erți scrie strategii unii șolo visaris geopoliticul tu asa zisitat mișnolovania da energeticul tu asa zisit. Sacartvelu arat armoebs energias, magram, energia gadis sacartveluze. Da stored. Ეს არის კოზირი თქვენთვის და განსაკუთრებით ეს პერსპექტივა რომელიც და ასე ვთქვათ შანსი შეიძლება ითქვას რაც შეიძლება მიეცეს ევროპას რომ უფრო და უფრო მრავალი გახადოს ამ ენერგიის წყაროები საქართველოში da, cu atât cei din noi sigur gazi, dar așa și am de gând, acel an gămul are investiții bise, ce adeba, să cartoloși, este mnișnolovani coziria europistui. Memindar o memsursă Europa sunt condes de așa lobit, ațliani, oțliani, energeticul și politica, să cartoloși am imartebași. Robo, și așa zilele bise sunt mocțem, ro, iho sau câte sunt pasebi, David suad garemo. Sorry, magalțat, mama valțat, dacă e miliaris, climatul s-a getreptat, s-a retașorit o conferință. Magram, Europa unda condes tavisi energeticul și politica, ratamanu da, uzrunul costă, misi damoukid, energeticul damoukid, bloba, Europa se udzlia, misi gaketeba, s-a cartolos, s-a nertatrat, cum am unda da bolos. Da, aris, aris, șonieri culturului urtitobani, ce s-ar putea ca șoris, meva, visa obre, prancoponia, saprangetis, cu eram de ihane, saprangeti, scoata, aris, saprangebi, scorbe, sacartoloși, prancopone, biari, sacartoloși, des aris, metat zlieri, ca și rebi, romle, bice, gadaiba, da, ce în, se scoata, în doba gagocinie, cu tan mimartebași, dar atunci, economic, astu, da, obre,
დაუბრუნდებით, ესეც ადამიანური პროექტის ნაწილი არის, ესეც ადამიანის სამსახურში დგება და რაჯობა იმას, თუ ქართველები ევროპელებთან ერთად იმუშავებენ საფრანგეთის თქვენს გვერდით იქნება, რათა კონდეს საუკეთესო ეკონომიკური ურთიერთობანი, რომელიც თავის მხრივ აუმჯობესებს ასევე პოლიტიკურ ურთიერთობებსაც. დიდ მადლობას მოგახსენებთ. Didi mallova badno prezidento, didi mallova badno premier ministro. Chven sanam gadavalt shetakhmebis khelmotseri ceremonialze. Sul ramudenime kitkhvis sashvaleba ari, dro ari zalyan shezghuduli, ase rom sul ramudenime daakhlovit 2-3 kitkhvis sashvaleba aris premier ministran da baton prezidenttan. Eurobankis წარმომადგენლად, ასევე ვარ მე ფრანგულ-ქართული ეკონომიკური საბჭოს თავმჯდომარის მოადგილე. ბატონო პრემიერ-მინისტრო, თქვენთან მაქვს ერთი შეკითხვა. ივნისის თვეში ასოცირების ხელშეკრულებაზე ხელმოწერის ხელისთანავე ეს რომელიც ასევე მოიცავს ყოვლისმომცველ ეკონომიკურ კავშირს, შეგიძლიათ თუ არა დაგვიზუსტოთ, რამდენ ხანში მიიღებს საქართველო იმ ევროპულ სტანდარტებს და მიაღწევს იმ მოთხოვნებს, უპასუხებს, რასაც შეთანხმების ხელშეკრულება გულისხმობს? დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. ძალიან კარგია, რომ ამ შეკითხვაზე მომეცა საშუალება, რომ განმარტო. Პირველ რიგში მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ გვაქვს სამოქმედო გეგმა, რომლის შესრულებაში ჩვენ გვეხმარებიან ბუნებრივია ჩვენი ევროპელი პარტნიორები, ექსპერტები, ასევე ჩვენ გვაქვს ამ სამოქმედო გეგმის შესრულების პროცესში ჩართული ბევრი არასამთავრობო ორგანიზაცია, გითხარით ბევრი ექსპერტიც, და რასთორე ჩვენ ვიზიარებთ საუკეთესო პრაქტიკას, საუკეთესო ევროპულ გამოცდილებას და პრაქტიკას. ჩვენ გვესმის, რომ ეს პროცესი არ არის უმტკივნეულო, გვესმის, რომ ძალიან ბევრი პრინციპული საკითხების მოგვარება მოგვიწევს საკმაოდ მოკლე დროში, მაგრამ ჩვენ ისიც გვესმის, რომ ეს ისე უნდა გავაკეთოთ, რომ ადგილი არ ქონდეს გარკვეულ სიხისტეს, ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ ინტერესები ადგილობრივი მწარმოებლების, ისე რომ არ დავაზიანოთ მათი ინტერესები. მე მინდა დაგიდასტუროთ, რომ ჩვენ გვაქვს ხედვა და კონკრეტული გეგმა, თუ როგორ უნდა შესრულდეს აღნიშნული სამოქმედო გეგმა, რომელიც თან ერთვის ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებას, მე გულისხმობ DCFTA-ს, და ჩვენ გვაქვს, ჩვენ ვართ ძალიან ოპტიმისტურად განწყობილი, რომ აღნიშნულ პროცესს ჩვენ ძალიან მოკლე დროში, მაგრამ უმტკივნეულოდ ჩავამთავრებთ. კიდევ ერთხელ მინდა შევაჯამო, რომ ჩვენ გვაქვს, ჩვენ მიუყვებით იმ სამოქმედო გეგმას, რომელიც არის წარმოდგენილი ევროკავშირის მხრიდან, და ამ პროცესში ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ ევროკავშირის წევრ ქვეყნებთან, ჩვენს პარტნიორებთან, გვაქვს ჩართული ექსპერტები, სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციები, და ვიზიარებთ მათ გამოცდილებას და მიუყვებით მათ კონსულტაციებს. დიდი მადლობა. შემდეგ კითხვა. Monsieur le Président. ბატონო პრეზიდენტო, საქართველოს უცხოელი ინვესტიციების მიზიდვისათვის მრავალ უპირატესობას ფლობს, მათ შორის გეოგრაფიულ, ფისკალურ და ბიზნესის გამჭვირვალე წარმართვის მიმართულებით, და ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებაზე სამომავლო ხელმოწერა, რომელზეც ხშირად ვსაუბრობთ, რამდენად გაზრდის ინტერესს ფრანგი ინვესტორების მხრიდან? პირველ კითხვაზე პასუხი დამეხმარება, მეორე კითხვაზე ვუპასუხო სრულყოფილად. ფიქრობ, რომ ეს ორივე ხელმომწერ ქვეყნებს შორის, მხარეთ შორის ეკონომიკური თანამშრომლობა უნდა წარიმართოს იმ პრინციპების მიხედვით, რასაც გულისხმობს ევროპული ბაზარი, იმ ინტენსიურობით, როგორც მოითხოვს ამას იმ ქვეყნის, ანუ ხელმომწერი ქვეყნის ეკონომიკური დინამიკა. და
ქვეყანამ უნდა გაითვალისწინოს ის ნორმები, სტანდარტები, ის გამჭვირვალეობა ეკონომიკის წარმოებისა, რომელსაც მოითხოვს ევროკავშირის ნორმები. Მე ვფიქრობ, რომ საქართველო არა მარტო გაითვალისწინა საქართველოს ეს ნორმები, არამედ ვფიქრობ, რომ მან მიაღწია იმ სტანდარტებს, რომელიც პასუხობს იმ ევროპული საწარმოების მოთხოვნებს, რომლებიც ევროპულ ბაზარზე ოპერირებენ ამჟამად. Მე ვფიქრობ, რომ მე ჩვენ ერთ-ერთი პირველები ვართ ჩვენ, ვინც საქართველოს ჩამოვედით საქართველოს ბაზარზე და ვფიქრობ, რომ ვინც პირველი მიასწრებს საინტერესო ბაზარზე, ის იქნება საბოლოოდ მოგებული. Da, დღეს ვფიქრობ იმის გათვალისწინებით, რაც თქვენ ბრძანეთ გამჭვირვალეობის წესებთან დაკავშირებით, საწარმოების შექმნის, გახსნის, ადმინისტრაციული კონტროლის პარამეტრებთან დაკავშირებით, ვფიქრობ, რომ ჩვენ შევძლებთ, რომ რაც შეიძლება სწრაფად განვლაგდეთ ქართულ ბაზარზე და როგორც კი ასოცირების ხელშეკრულება იქნება ხელმოწერილი, ვფიქრობ, რომ აქტიურად ჩავერთოთ და ჩვენ აღვნიშნოთ ის ეტაპი, რა ეტაპსაც საფუძველს დაუდებს ეს ხელშეკრულება. La question suivante, s'il vous plaît. Batono premier ministro, batono prezidento. Საქართველოს პრემიერ მინისტრის საყურადღებოთ მიდა ეს კითხვა დავსვათ. თქვენ საწარმოთან ბიზნეს გარემოს თვალსაზრისით მერვე ადგილზე იყო საქართველო, თუმცა ინტელექტუალური საკუთრების თვალსაზრისით არც ისე საინტერესო კლიმატი არსებობს და რას ფიქრობს, რა ზომებს მიიღებს საქართველოს მთავრობა, რომ ეს გარემო გაუმჯობესდეს? Merci. დიდი მადლობა. მე გეთანხმებით აბსოლუტურად, რომ ბოლო წლების განმავლობაში არსებობდა კითხვები საქართველოში ბიზნესის, ასე ვთქვათ, გარემოს სირთულეთან დაკავშირებით. ვიცი, რომ ძალიან ბევრი კითხვა არსებობდა სულ რაღაც ორი წლის წინ ქვეყანაში საკუთრების უფლების დაცვის კუთხით, გამჭვირვალობის კუთხით, კანონის უზენაესობის კუთხით, რაც საბოლოო ჯამში პრობლემას უქმნიდა ხელსაყრელი და მომხიბვლელი საინვესტიციო გარემოს ჩამოყალიბებას. არსებობდა უამრავი კითხვები და ჩვენ ამის ძალიან ბევრი მაგალითი გვაქვს სასამართლოს დამოუკიდებლობასთან დაკავშირებით. მე ძალიან მოკლედ აგიხსნით იმ რეფორმებს, რომელიც ჩვენ განვახორციელეთ მთავრობაში მოსვლის დღიდან. პირველი ეს არის დამოუკიდებელი სამართლოს ჩამოყალიბება და გამტკიცება სასამართლოს დამოუკიდებლობის. ჩვენ მიგვაჩნია ჩვენს ხელისუფლებას, რომ დამოუკიდებელი სასამართლოს გარეშე პრაქტიკულად შეუძლებელია სტაბილური საინვესტიციო გარემოს შექმნა. სწორედ ამ მიზნით ჩვენ განვახორციელეთ არაერთი რეფორმა იმისათვის, რომ უზრუნველყოფილიყო სასამართლოს დამოუკიდებლობა და გარანტირებული ყოფილიყო ხელისუფლების მხრიდან სასამართლოს გადაწყვეტილებებში ჩაურევლობა. და მე შემიძლია სიამაყით გითხრათ, რომ ჩვენი ხელისუფლების პირობებში არც ერთი ფაქტი არ დაფიქსირებულა სასამართლოში ჩარევის, რაც მიმაჩნია, რომ ძალიან დიდი მონაპოვარია. ამას გარდა პროცესი, მთლიანად სასამართლოს პროცესი, გავხადეთ აბსოლუტურად გამჭვირვალე. სასამართლოს საქმეები და ზოგადად პროცესი არის აბსოლუტურად ხელმისაწვდომი და ღია ნებისმიერი დაინტერესებული მხარისთვის. იქნება ეს მედია, იქნება ეს საერთაშორისო დამკვირვებელი თუ სხვა. ასე რომ ჩვენ კანონის უზენაესობის გამტკიცების კუთხით ძალიან ბევრი რეფორმა, წარმატებული რეფორმა განვახორციელებთ. და მიმაჩნია, რომ ჩვენ ამ კუთხით სერიოზულ წინსვლას მივაღწიეთ. თუმცა მე არ მომფრო აქ ყველაფერი იდეალური. მაგრამ ჩვენ გადავდგით ძალიან სერიოზული ნაბიჯები სასამართლოს დამოუკიდებლობის მიღწევის კუთხით. შემდეგი. ბიზნესი დღეს არის საქართველოში
absolut datul. S-a gutrit supleba tres isiaris datului, rugurța rasodis. Dar mi-am axat deba situebi, s-a gutrit miubrunde, s-a samartos, dar mi-am gutrit blubas, mi-am dat citireba muvahtino, s-a samartos, tauș domaris, uzine s-a samartos, tauș domaris, romelis, ugebolul ramdinime celia, șudirul acelieris. S-a samartos, tauș domare, s-a gutrit mi-am situebi arisrom, s-a samartos gresaris. Iseti damu ukidebeli rogorits arasodis ar qopila chvens kveganashi. Absolutorat identuri analogiur da uketesi mdgomareba gvaqs biznesis datsulobis da tavisqlebis kutkhit. Chven chemoviget prutot gavadzlieret biznes ombudsmenis instituti da garemu gavkhadet absolutorat mimzidveli da chansaghi. Biznesi darmoebis kutkhit. Tres businessmeni, საქართველოში, იქნება ის უცხოური თუ ადგილობრივი, არის აბსოლუტურად დაცული. Და მესამე კომპონენტი, რაც მინდა გამოვყო, ეს არის სტაბილურობა, უსაფრთხოება ქვეყანაში და პროგნოზირებადი გარემო. ჩვენ დღეს ქვეყანაში შევქმნით პროგნოზირებადი გარემო. Ბატონო პრეზიდენტ მახსენა stabilurba. Rațaris, ertertii numeri pirveli componente risi arar sebobis șemtkhovaši, tsarmoudgnelia, srulqopili, momkhibreli sainvesticiu klimatis chamoqalveba kveqanaši. Asor mes aris is ziritadi, asvkat, mimartulebebi, romelsa chven vazlierebt, da miguachnia rom kveqanaši dges aris biznesi absolutura datsuli, და ის ჩივილები, რომელიც არსებობდა ბოლო წლების განმავლობაში, იქნებოდა ეს ადგილობრივი უცხოელი ინვესტორის მხრიდან, დღეს პრაქტიკულად აღმოფხვრილია და არავითარი საჩივარიც კი აღარ დაწერილა არც ერთი ბიზნესმენის მხრიდან. დიდი მადლობა. მოგესალმებით, ეხლა მე გახლავართ ნინო სუქნიძე, საერთაშორისო იურიდიული ფირმა DLA Piper საქართველოს იურიდიული დირექტორი. მოგესალმებით, ბატონო პრეზიდენტო, ბატონო პრემიერ-მინისტრო, ბატონო გიორგი პატრიციამულო სტუმრებო. ჩემი კითხვა ეხება არის ბატონი პრეზიდენტისთვის და მდგომარეობა შემდეგში. თქვენ ალბათ მოგეხსენებათ, რომ ტურიზმის განვითარება არის საქართველოსთვის ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება. როგორ ფიქრობთ, საფრანგეთის სახელმწიფოს და ქართულ კომპანიებს რითი შეუძლიათ დაეხმაროს საქართველოს ამ მიმართულებით? მადლობა. ჩვენ მართალია დიდი გამოცდილება გაგვაჩნია ტურისტების მიღების და მათი მასპინძლობის ჩვენ ქვეყანაში უცხოელი ტურისტების. ჩვენ შეიძლება ითქვას, რომ პირველი თუ მეორე გაჩნია წლების მიხედვით, პირველი ან მეორე ადგილზე ვართ ტურისტების წლიური რაოდენობის რეკორდით. Ну, ჩვენ შეგვიძლია რომ კიდევ უფრო მეტი ტურისტი მივიღოთ. ჩვენ მინისტრს დავავალე სწორედ ამ ხრივ. გაუმჯობესოს ვითარება. საქართველოს ვიცი რომ ბუნებრივი სილამაზის, მთების, ზღვის, რელიეფის, განსაკუთრებული გეოგრაფიული მდებარეობის წყალობით მას შეუძლია მილიონობით ტურისტი მოიზიდოს ყოველწლიურად. ასე რომ ვფიქრობ, რომ ჩვენ უნდა განვავითაროთ ჩვენ თანამშრომლობა, რომელიც მხოლოდ გამოცდილების გაცვლა არ იქნება, არამედ იქნება ასევე კონკრეტული ოპერაციების, კონკრეტული ღონისძიებების გამოცდილების გაზიარება, რათა ტურისტთა მიღების ხარისხი გაუმჯობესდეს, რომლებიც ტურისტები, რომლებიც მსოფლიოს სხვადასხვა კუთხიდან ჩამოვლენ. და საფრანგეთი მზადა ის კოზირები გაგანდოთ, ის ყველა გამოცდილების მნიშვნელოვანი ეტაპები, რომელიც მას გააჩნია. ჩვენ ვისაუბრეთ ზამთრის სპორტის ცენტრებზე და ტურისტულ ადგილებზე. ჩვენ შეგვიძლია საუკეთესო აღჭურვილობა შემოგთავაზოთ ამ მხრივ. ჩვენ უკვე ვმუშაობთ საბაგირო გზების მშენებლობაზე. ჩვენ შეგვიძლია ჩვენი საკუთარი
საკუთარი შედეგი გავაუმჯობესოთ და ის გზები და საშუალებები გაგიზიაროთ, რის საშუალებითაც ვახერხებთ ჩვენ ვითარების გაუმჯობესებას, ასევე მთელი ინფრასტრუქტურის განვითარება იქნება ეს სასტუმრო, რესტორნო ბიზნესის და ასე შემდეგ, რომელიც თანახლავს ტურიზმის სფეროს, სტრუქტურას. Ჩვენ ასევე შეგვიძლია მთლიანად ტურიზმის სფეროში არსებული სხვადასხვა სტრუქტურების განვითარების რეცეპტები შემოგთავაზოთ. იცით თქვენ, რომ პარიზმა შეძლო და 2013 წელს მანამდე არსებული ტურისტთა რაოდენობა კიდევ ერთხელ გაზარდა, მაგრამ ეს მოხდა იმის ხარჯზე, რომ ჩვენ ძალიან გავზარდეთ ასევე ტურიზმის მომსახურების სფეროში, ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებაში. ანუ დიდი თანხა იქნა ჩადებული. Და ფიქრობ, რომ საფრანგეთი შეიძლება ითქვას ყველაზე მეტ ფულს ხარჯავს ტურიზმის ინფრასტრუქტურის განვითარებაში. Და შეიძლება ითქვას, რომ ყველაზე მეტ ფულს ვინ ხარჯავს საფრანგეთში, ეს გახლავთ ჩინელი ტურისტი. Და ფიქრობ, რომ ისინი იცით, რომ ჩინელები ტყუილ არ დახარჯავენ ფულს, ისინი მიიჩნევენ, რომ საფრანგეთში მათ ეგულებათ ხარისხიანი მომსახურება. Და ჩვენ ვსწავლობთ წინასწარ, რა შემხვედრი მომსახურება დავახვედროთ მომთხოვნ ტურისტებს. ეს იქნება სამთო, სათხილამურო, საზამთრო ტურიზმი თუ საზაფხულო და კულტურული მემკვიდრეობის. მე ჩვენ ფიქრობ, რომ ჩვენ შეგვიძლია ტუროპერატორების საშუალებით, მათ შორის თანამშრომლობის განვითარების ხელშეწყობით, სხვადასხვა ტურისტული სააგენტოებს შორის, საპარისა და თბილისის შორის, ყოველ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია შევეცადოთ